რაც შეეხება ჩვენ იმას ქართულ ელიტას რა ელიტაზე რო ლაპარაკობთ კარგად დაფიქრდით რა რა ის ელიტა რა ელიტა ვაფშე რას ეძახით ელიტას რა ვაფშე ელიტას იმას ეძახიან ვინც რესტორანში ზის რა და კურს იძღობს რა გარეშე რა ცოტა ასე მოდით რა გარეშე რა ვაფშე საქართველოში მე რომ მკითხო ისე რა აი ამ ქუჩაში გასვლა მეშენია მეთქე აი ამ ჯიპმა არ გამიტანოს რა იმდენია რა უკვე რა იმდენია რა და ცოტა ასე მოდით რა მაგის სირც არ აქვს ხვენია თო სირც ხვილია რა აი ძველ მანქანაში რო ზიხა რა სახეს მაინც უნდა მალავდე რა არ რაზე იყიდე საერთოდ აი გარმესმის აი რაც ეკიდულობ აი ეგ ძვირ მანქანას რა აი ეგ შე ქვეყანაში რა აი ეგეთი დიდი ფული თუ გაქვს რომ აი შეგიძლია ეგეთ მანქანაში გადაყარ რაღაცას ნაში და არახა რა кай ტიპი რა უკვე რა ნუ მაპატიეს მაგრამ ეგრეა რა რაღაცა კაროჩი რაღაცა არ შეიძლება რა სადაც 90% უმუშევარია რა და 20% მათხოვარია რა და გარეთ ზიან რა გამოცდილი ხელებიც აი ქვეყანაში ეს 100,000-იანი რაღაცა კაროჩი რა ის ყავდეს რა რაღაცა მანქანა რა არ შეიძლება რა ძან ყოველდღე რესტორანში იჯდე რა. უმდიდრეს ქვეყნებში რა, ევროპაში ეგეთი აი ეგეთ მასიურად ეგეთ მანქანებს ვერ ნახავთ ვერსად. და ისეთი რამეა რა, რაღაც იქაც ისე უყურებენ რა. სული თვალით უყურებენ რა. ბოლო-ბოლო პროცესი ძალიან ძვირიღეს და რაზე უნდა გადაყარო რა მე ცუდი ტონია გოიმობა რა გარუჩი რაზე მოდით რა გარუჩი